ახალ მონაცემებს აქვეყნებს საქსტატიც უწყების ინფორმაციით მიმდინარე წლის მეორე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 11.6%-ით არის გაზრდილი და 53 მილიარდ 600 მილიონ ლარში ადგენს. ასევე გაზრდილია ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა და საშუალო თვიური ხელფასი. ნინი ჩუბინიძის რეპორტაჟი. 53 მილიარდ 600 მილიონი ლარი ეს ციფრი მიმდინარე წლის მეორე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობას ასახავს. ამ მონაცემით სექტორის ბრუნვა გასული წლის ანალოგიურ პერიოდს 11.6%-ით აღემატება. ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც, რომლის მოცულობა 20 მილიარდ 500 მილიონი ლარით განისაზღვრა. დასაქმებულთა საშუალო რაოდენობას ბიზნეს სექტორში მან 769.9000 კაცი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 4.4%-ით მეტია. ასევე აღსანიშნავია დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასი, რომელიც 2106-ს გაუტოლდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 191 ლარით მეტია. სამშენებლო სარემონტო მასალების უმსხვილესი ქართული კომპანია ერთ-ერთია კერძო სექტორიდან, რომელიც ქართულ ბაზარზე სამუშაო ადგილებს ქმნის. 2006 წელს 8 ადამიანით დაწყებული წარმოება 18 წლის შემდეგ 1200 თანამშრომლამდე გაიზარდა, რაშიც წლების განმავლობაში სააგენტოს აწარმოეს საქართველოში თანადაფინანსება დაეხმარა. ბოლო წლის განმავლობაში განსაკუთრებით მაღალია ტემპი ხელფასების მატების და ეს რა თქმა უნდა აისახა როგორც ბაზარზე, ასევე აისახა კომპანიაზე და ახობით ხუთჯერ სხვადასხვა პროექტი განვახორციელეთ აწარმოების საქართველოსთან ერთად. დღესაც გვაქვს მიმდინარე ძალიან ეხმარება ქართულ წარმოებას იმისთვის, რომ გაიზარდოს სწრაფად და იყოს კონკურენტუნარიანი. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 53.6% მსხვილ ბიზნესზე, 20% საშუალოზე, ხოლო 36.5% მცირე ბიზნესზე მოდიოდა. წლების განმავლობაში ქართული ბიზნესის ხელშესაწყობად სააგენტო აწარმოეს საქართველოში არაერთი პროგრამა განახორციელა, რომლითაც ათეულობით როგორც მცირე და საშუალო, ასევე მსხვილმა ბიზნესმა უკვე ისარგებლა. მილიარდი ლარი არის დახარჯული სახელმწიფო სხვიდან პროგრამების დასაფინანსებლად. ამ ყველაფერმა გამოიწვია და მოახდინა სტიმულირება 5 მილიარდი ინვესტიციით. 100,000 სამუშაო ადგილი არის შექმნილი 2014 წლიდან აწარმოეს პროგრამების ფარგლებში. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მიუთითებს იმაზე, რომ არის ძალიან სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. თავრობის ეკონომიკურ გუნდში მცირე და საშუალო ბიზნესის გაზრდილ წარმოებაზე ამახვილებენ ყურადღებას. ამბობენ, რომ ეს სახელმწიფო საშეღავათო პროგრამებისა და სწორი პოლიტიკის შედეგია, რომელმაც ბიზნეს ხელსაყრელი გარემო შეუქმნა. მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს ეს ყოველივე დაბალი ინფლაციის ფონზე გაუმჯობესებული მაჩვენებელი, 100%-იანი ინფლაცია, მაღალი ეკონომიკურის და ბიზნეს სექტორის პარამეტრების გაუმჯობესებული მონაცემები საბოლოო ჯამში ქვეყნის კეთილდღეობაზე, მოსახლეობის კეთილდღეობაზე ყოფს ასახავს. ქართული ბიზნესის განვითარებისთვის წლების განმავლობაში მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა არაერთი პროექტი განახორციელა.